Olympiuri medlis Goreli mflobelebi sakutar satsxorobel sakhlebshi dabrundnen mat Rios Olimpiadaze miqtseuli tsarmatebebi gushin tanakhalakelebtan ertad izaimes shemdeg ki sportul samqaroshi ert-ert qvelaze prestizhul titulebs ghirseuli adgili miuchines Gorel medalosnebs dges dias gadamghebis gupi etsia rogoria mati emotsia da arian tu ara kmaqopilni sportsmenebi Rioshi sakutari miqtseobit amis shesakheb siuzhetshi mogiqobit Rios Olimpiure თამაშებზე გამარჯობა, რა ჩემი თავი მიზანი იყო. და ამ მიზანის გამართლება სასიხარულოა, კმაყოფილი ვარ გახარებულ. ხედრა მოუწეს, ზეიმი მოაწეს, ეს მსგავსი შეხვედრები არის დამატებითი სტიმული და ჩვენი სპორტსმენებს რო კიდევ უფრო მეტად ასახელო ქვეყანა. მინდა მეულოცო ჩვენს ოლიმპიელებს გამარჯვება, უსურო წარმატებები. ამავდროულად მნიშვნელოვანი არის ჩვენი ოლიმპიელების გამარჯვება როგორც ჩვენი სპორტსმენების სპორტული ცხოვრებისათვის, ისე ჩვენი ქვეყნისათვის. ეს კონცერტი დღევანდელი საღამო ეწყდება ქართველ ხალხს, ყველა ქართველ სპორტსმენს და განსაკუთრებით ჩვენ ოლიმპიელებს, რომლებსაც მედლებით ხელდამშვენებლები დაბრუნდნენ ჩვენთან და გადაღარეს ძალიან დავი. Je reste singera. Tico no fuga que hace ver contra los Sarpoles brasileños populares que sacan el tobis de Tigamorcheuli Monreal.